გამოვდივარ ბიჭო გარეთ ახლა გამონას ვეწევი ჩემ პონტში რა, ჩაფიქრებული დიდი ტერასა იგი და ემიგრაციაში ვარ, რაც არ უნდა კაი ცხოვრება მქონდეს, ემიგრაციაში ვარ და ეს საქართველოს სიყვარული გულზე რომ მომაწვა და ნოსტალგია დაიგენი, ხო, ევიღე დიდი ჩაიჭიკა და სუფთა კაქტუსის ტეკილა დავარტყი. დავარტყი და დამარტყა სიმონ მისროლა ხიდიდან. პირდაპირ ბრუკლინის ხიდიდან ბიჭებო 1300 მეტრია სიმაღლე. 1300 მეტრის სიმაღლეზე მიფრინავ და უკვე 200 მეტრია დარჩენილი და მეთქი ვალერია დაასხი ბრუკლინში ტვინი თქვა და ბრახ და ვეცემი პუბზე ბიჭო. კომფორტულ პუბში ვჯდები, ბრახ ვისკი და ტეკილა დგას. საფეფლი ადგილზეა რა, გავანითვა. ვახშენი და გევეხედა ბიჭო. მაგარ ქვებ მდინარე ყოფილა, ეგ და მდინარიდან გამოძვრა იახტა. ვისია იახტა? დათო იას. დათო ია თავის ოჯახთან ერთად რა. აა მთელი ა? ბექემ და დათო ია ბექემ. დევიდ ბექემზია. დევიდი ახლა თქვენ გზა თუ არა ჩვენ დათო ზინაურები დათო იას ოჯახი და დათო ია ბიჭო შეგენაცვალე ვალერიაო ჩვენ ახლა ძველი გადაკვეთა გქონდა მე სტადიონებზე რო დავდიოდი და იქიდან ვიცოდი აპა ვიკულიამ მისმა ცოლმა რაზეა საუბარიო მოაყარა აპა რა შეგიწვა რა გაგიწყელო ხაჭაპური გინდაო ქართველი ხარო და ვიცი ხაჭაპური გიყვარსო და მოიცე ეს ვიკულია და ვიქტორია ბექემზე ამბობ. აუ ეგი რო არ შეგენცოს პირდაპირ პიდარასტი არ შეიძლება ისე ვიკა არის შენთვის თვალა ჩემთვის თვალა ჩემთვის არის ვიქტორია ბიჭო მამაყავლე ისტორია ხო შეიძლება.